მოგესალმებით მეგობრებო, როგორ დავასრულოთ სიტყვები. ბევრი ცნობილი უცხოენის შესწავლის დაწყებას და ბევრი მათგანი ჩივის სიტყვების დამასრულების სირთულის. ვეცად გავერკვევთ ამ საკითხში, რა თქმა უნდა, როცა ჩვენ ვხედავთ დიდ ლექსიკონს, შიში ზარი გვეცება, მაგრამ არის თუ არ საჭირო მთელი ლექსიკონის სწავლა, რა თქმა უნდა არა. საკმარისია ვისწავლოთ დაახლოებით 4-3 სიტყვა, ეს ფარავს ჩვენი მეტყველების 90%-ს, ეს არ არის ბევრი, მაგრამ საკმარისია იმისთვის მაინც, რომ ვილაპარაკოთ დაწყებით დონეზე. ეს 400 სიტყვა როგორ უნდა ვისწავლოთ? პირველის ყოვლისა ჩვენ უნდა ვიხმაროთ კონტექსტი, ანუ უბრალოდ კი არა ვისწავლოთ სიტყვები და ჩამოვწეროთ ისინი სიაში, მშობლიურ ენაზე თარგმანთან ერთად. ყოველი სიტყვა ჩვენ უნდა ვიხმაროთ კონტექსტში. თუ მაგალითად უნდა ვისწავლოთ სიტყვა ფული, მაშინ უნდა შევადგინოთ სიტყვასთან სხვადასხვა შესიტყვებები, ფულის შოვნა, ფულის ხარჯვა და ასე შემდეგ. როცა ეთვისებ ახალ სიტყვებს, დაწერთ ისინი კალმით ქაღალდზე, იმიტომ რომ ფსიქომატორული მეხსიერება გვეხმარება ყველაზე უკეთ დავიმასწავლოთ სიტყვები და შევინახოთ ისინი მეხსიერებაში დიდი ხნით. და გარდა ამისა, ჩვენ უნდა დავიმასწავლოთ სიტყვები სათანადო თემის კონტექსტში. თუ მაგალითად ვსწავლობთ არსებით სახელს, ჩვენ უნდა ვიხმაროთ აღვიქვთ ის, როგორც რაიმე საგნების სფეროს ნაწილი. თუ მაგალითად სიტყვები, რომელიც ეხება სამუშაოს, ტანსაცმელს, საჭმელს, ზუსტსართავი სახელების დამასწორება ყველაზე უკეთ შეიძლება ანტონიმურ წახლებებში. ცივი, ცუდი, კარგი, დიდი, პატარა. მნიშვნელოვანია ვიხმაროთ წარმოსახვა, იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა დავიმასწავლოთ სიტყვები, რომელიც ასოების ნაკრები. ჩვენთვის ეს უნდა იყოს როგორ გარკვეული ცნება, რომელსაც აქვს ფერი, ფორმა, სუნი, გემო. თუ მაგალითად ვიმახსოვრეთ სიტყვა ლიმონს, ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ, რამდენად ეს არის მჟავი, ყვითელი. თუ მაგალითად გვაქვს სიტყვა სახლი, ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ, როგორი ეს სახლი. და იგივე ეხება სხვა სიტყვებსაც. ამ შემთხვევაში სიტყვას ეძლევა მოცულობა, მოცულობითი სტრუქტურა კი შეიძლება შევინახოს მეხსიერებაში დიდი ხნით. და რა თქმა უნდა, ჩვენ არ უნდა გვეშინოთ შეზღუდვის დაშვება. იმიტომ რომ ამ შიშის გამო ენის შესწავლის მოსწავლეებს არაფერი გამოზით. სკოლაში ჩვენ ყოველთვის გვსახედრობდნენ შეზღუდვის გამო და ყოველთვის გვეუბნებოდნენ, რომ შეზღუდვების დაშვება ძალიან ცუდია. ეს რა თქმა უნდა დარჩა ჩვენს ცნობიერებაში, მაგრამ ჩემი აზრით ეს არ არის სწორია.